გაზლიეროთ, გაგახაროთ. სულიერ წინსვლამი და გისურვოთ ყოველივე სიკეთე მართლაც სიხარული არის ღმერთთან ურთიერთობა და უფალთან მისვლა, ზიარებაზე მისვლა მართლაც სიხარულია. როდესაც ადამიანი ეზიარება, როცა ადამიანი ქრისტეს სისხლს და ხორცს იღებს, მასში ღმერთი ისახება, მასში ღმერთი შედის. ამ დროს ადამიანი გზნობს ერთს, რომ მთავარი არის სულის ხოვნება. ადამიანი გზნობს იმას, რომ სულიერი ფასეულებებია მთავარი. რომ ადამიანი გზნობს იმას, რომ ყოველივე მიწიერი უსარგებლოა სულისათვის. თავისას ითხოვს გასაგებია სხეული, მიწა, თავისას ითხოვს, რა ვქნათ, მაგრამ მაინც ყოველივე მეორე ხარისხოვანი, მესამე და n რაოდენობის ხარისხოვანია სხვა გარდა უფალთან ახლობლობისა და მადლის მიღების. ამიტომ ყველა მიწიერი ფაქტორი მეორე და მეასე და ასე ვთქვათ სიფრეზე გადადის და ამიტომ მსგავსია სასუფეველი ცათა ყანაში დაფლული განძისა, როგორც ქრისტეს იგავია, რომელიც იპოვა ადამიანმა კაცმა დამალდა და გახარებული წავიდა და ყველაფერი რაც ებადა იყიდა, გაკიდა ეს ყველაფერი და იყიდა ისხანა. მართლაც თქვენც ესე ხართ, რომ ცათა სასუფეველი ის განძია, რომელსაც თქვენ პოულობთ აქ ეკლესიაში ზიარებით. ერთხელ რო იპოვით, ერთხელ რო შეიგრძნობ, დანარჩენი ყველაფერი ლეში და ძორია და მეორე ხარისხოვანი, მეასე ხარისხოვანი. ყველაფერი წარმოვალია. აი მას რო იპოვე, ყველაფერს გაყიდე, ყველაფერს გადააგდე, ბოლომდე ეს გქონდეს. ეს შეიძლება. აი მართლაც სასუფეველი ცათა, ეს არის დაფლული განძი. ეს განძი დაფლული არის არაცა ცხამთასით, ეს დაფლული არის ჩვენს გულებში. სულში, სამშვილდეში და სხეულში, ძალიან ჩვენს ხატებაში, რომელიც ღმერთმა მოგცა და მსგავსებაშიც, რომელიც ღმერთმა დაგვავალა, ხო? აი მას შენ დაფლული. უძველეს დროში, ომიანობის დროს, ან დიდი სახალხო უბედურების ჟამს, ადამიანები არც თუ იშვიათად თავის საგანძურს ფლავდნენ დამალულ ადგილას, რაც ძვირფასი იყო, როცა შემოსევა იყო ან რაღაცა. ხომ დამალავდნენ, რომ დაფლავდნენ, რომ ყველას რაღაც არ გაეტაცა და არ გაეფლანგა. რათა მოგვიანებით მე ამოეთხარათ და გამოიყენებდნენ. ზოგჯერ სრულიად სხვა ვინმე პოულობდა ამ საგანძურს და მოიხმარდა. სწორედ ასეთ პოვნაზე ლაპარაკი ქრისტეს ამიგავში. განძში იგულისხმება უფლის სიტყვა პირველ რიგში, ხომ? ზიარებას ვთქვათ, ღვთის სიტყვა არის ზიარებაც. ოღონდ ჩვენთვის მოცემული საიდუმლო სახით სისხლისა და ხორცის. რომელიც ასწავლის ადამიანს, როგორ უნდა იქცევდეს ამ მძიმე მოსაბჭოთა ცხოვრებაში, როგორ უნდა ვიცხოვრდეთ ჩვენ დღეს, ჩვენთვის არის ეს. ჩვენი პანაცეა, ჩვენი, რა ვიცი, როგორ რა შევადარო, აი ჩვენი სამკურნალო სულის და ხორცის უკვდავების წყარო არის ზიარება. ამით იგვიდგა სული. არა დამსახურებების გამო, არა რაღაცა რიტუალების გამო, რომელსაც ვასრულებთ და უნდა შევასრულოთ. არა რაღაცა ჩვენი ღირსების გამო, არამედ ვინ რაც დაიმსახურებს. ეს არის ჯილდო, რომელიც ღმერთისაგან მოდის, დაუმსახურება. და ყველაფრის გაყიდვა რა არის? ის არის, რომ რაც მანამდე თვლიდი, რომ რამე ფასეულია, ეზიარები რა და საერთოდ ქრისტეს შეშმარიტებებს შეიმეცნებ რა ხთები, რომ ყველაფერი არაფერი არის დაარჩენი და გამოეთხოვები ამ ყველაფერს. შინაგანად ეხლა კი არ მიდიხარ სადღაც, მაგრამ გამოეთხოვები შინაგანად და გზნობ შენ დისტანციურ ჭრეტელობას ხედავ და სხვა რაკურსით არიქვა ყველაფერს და ხვდები, რომ ეს ყველაფერი ის არ ყოფილა, რაც მე მეგონა, თავარი თურმე ქრისტე ყოფილაო, ამას ხვდები. ამას აქამდე როგორ ვერ ხვდებოდიო, ზოგი ამასაც ამბობს. ეს არა მეც სასულიეროზე, მეც თქვენც ყველანი ამას სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვანაირად ჩვენი სულის განვითარებისა და მდგომარეობის მიხედვით ხვდებით და ვაღიარებთ, რომ რა თქმა უნდა ყველაფერი კარგია, წარმატებები, გატარებული დრო, სიამოვნებები, სიხარულები ადამიანური, მაგრამ ეს ყველაფერი ხომ მოჩვენებითია. ფუფუნება, სიმდიდრე, ეს ყველაფერი მოჩვენებითია, წარმავალი მოჩვენებითია, აბსოლუტურად ილუზია. ილუზია იმით კი რომ არ არსებობს, ჩვენ აღვქვათ მათ როგორც სინამდვილე, თუ სინამდვილეში ის სინამდვილე არ არის, მოჩვენებითი ჩვენი აღქმით გონია რომ სინამდვილედ ისე არაფერი არ არის, გადის და არაფერი არ ჭირდება. თავარი სულიერი ფასეულობა, რაში დახარჯე შენი ძვირფასი დრო, რომელიც მერტმა მოგცა, აი რა განცდებში დახარჯე, სულიერ განცდებში დახარჯე, სულიერ სიმდიდრის მოგროვებაში დახარჯე, აი ეს არის თავარი. იგავის თანახმად ყოველმა დამალა ეს განძი, პოვნელმა ვინც იპოვნა, დამალა ეს განძი, რაცა სხვებს არ მიეტასათ.
ეს უნდა დამალო იმ გაგებით კი ამ დამალო რა მოყვას დაუვალო დამალო იმიტომ რომ შენში ეს როგორც ძვირფასე შეინახო და ყველას არ გაათელინო ეს არ გაათელინო უამრავი ვამპირი არის სულიერი ემოციონალური ხორციელი არის ეს შეიძლება სიმბოლურად იყოს უამრავი ვამპირი არის და უამრავი გამთვალავი და ინვოლტირებადი და უამრავი ოკულტური ზემოქმედების მქონე ადამიანი უამრავი შურიანი და ბოღმა ადამიანია უამრავი მტერია რომელიც არასდროს მოყვარე არ გახდება შენ შეიყვარე კი გიყვარდეს და შეუნდე რა თქმა უნდა აპატიე რა თქმა უნდა სულძელი ყარ მაგრამ ესეთი ყოფილი მტერი მოყვარე არასოდეს არ გახდება ვერ გახდება იმიტომ ის ბუნებაში არ აქვს მას ჩადებული ბუნებაში უბრალოდ აქვს ჩადებული მაგრამ რაც წაღმა ქონდა ჩადებული უღმაღმა მოიყენა და რა ქნას კოდი აქვს ეგეთი იმ კოდს მიყვა და არა ღვთაებრივ ხატებას მიყვა რომელიც მსგავსებას უნდა მიეღწია რომლითაც არა მიყვა და აირჩია გაამრუდა ესაც კეთილად მიეცა წაღმას გამოყენების მაგრამ უღმა გამოიყენა და ეს სხვა თემაა ხო ბოროტების პრობლემაში არ ჩავხმაურობ ამიტომ დამალე იმ გაგებით რომ არ გაათელინო არ გამოაწოვინო არ გამოაშრეტინო და არ გააუბრალოებინო და არ მიათელინო შენი თავი ნუ დაოფენ მარგალიტებს იმიტომ რომ შენც მიგათელავს და დაგაპყრობს და თავის თავსაც კიდევ ისედაც სულვაში და კიდევ არ ესულვაში ჩავარდება ნუ გაამტკიცებ მას ამ დემონურ მდგომარეობაში იმიტომ რომ იმას თავის გაჭირვება ეყოფა თუ მოიყვანს უფალი გონზე და შენი ლოცე მოიხსენია უნდა რა აკვიატებულად კურთხევით მოიხსენია როცა საჭირო მოზღვის კურთხევით მაგრამ ეცადე რომ ყველას გადასახა ჯვარი შეუნდო და გიყვარდეს მაგრამ ფრთხილად იყავე იმიტომ რომ თუ მარჯვენას და მარცხენას ვერ ასხოვებ და მოყვარეს და მტერს მაშინ ყველაფერზე შენს თუ გინდა რომ ყველაფერი შენს ტყავზე განიცადო ასეთი ძლიერი ხარ რაღაცა ეჭვი მეპარება მაშინ არ ვიცი ერთი უნდა ვიცოდე რომ ამბობ ლოცვაში განო შემიყვანებ ჩვენ გასასწრას არა მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან მიხსენ ჩვენ უბრალოდ ბოროტისაგან და ადამიანი ეშმაკისაგან რომელიც არის ნათქვამი ერთ-ერთ ლოცვაში მიხსენ მე უბრალოდ ადამიანი ეშმაკისაგან რომელიც არის უკვე მარიონეტი რომელიც არის სრულად შეპყრობილი ბოროტისაგან ეხლა ეს სხვა თემა უბრალოდ არ მინდა მაგრამ ეს დამალვა დაფარვა ნიშნავს იმას რომ შენ ამას უფრთხილდები არ ყიდი არ ფანტავ შენ ამას როგორც ყველაზე უმაღლეს სიკეთეს ყველაზე უმაღლეს სიმდიდრეს უფრთხილდები და შენ ამას შენი ასე ვთქვათ ცხოვრების არსად რაცხ და შენი ცხოვრების არსია და არავის არ გაატაცებინო არავის არ მიაფლანგინო და გამოაგლეჯინო ეს მოუფრთხილდი ამას ღმერთმა მოგცა და რაც ღმერთმა მოგცა ის არ დაკარგო თორე ვეღარ დაიბრუნე და თუ დაიბრუნებ კიდევ დიდი დროისა და დიდ რაღაცა ორბიტაზე წასვლის მერე და მოგცემს მაგრამ მერე როდის და როგორი იქნები და იქნები თუ არა ისეთი ან იქ საერთოდ როცა გინდა კიდევ მიიღო თავიდან რაც მიგეცა და მოგეცა მაშინ და მოუფრთხილდი დააფასე და გამოიყენე წაღმა იმიტომ მადლი რომ მიიღე კარგად უნდა მოიხმარო სულში შეისისხლოს ეს მადლი რომელიც დღეს თქვენ ახლა ზიარების დროსაც მოგეცემთ არ დაკარგო ეს მადლი ნაცნობრივ ახლა გაედინება ჩვენ მაინც მადლი ახლა მე იმას კი არ ვიცი არავის მადლი არ მიცეს შენც გაეცი ეს მადლი სანთელს რო ანთებს სხვასაც აუნთებ მაგრამ დასაკარგავად გასაფრთხილებლად მისად შეჩებლად ვისაც არ ჭირდება სულიერი პროპორციულობით უნდა მიაგო იმ პროპორციით რა სულიერი პროპორცია და მასშტაბიც აქვს ადამიანს მიჩეჩება და პირში ჩაჩრა რავის არაფერი არ უნდა არ არის საჭირო მოგაგებს სხვანაირად და უკან გადმოგიგდებს იმას და მე დაგაფქონებ შენს და თავის დემონურ მდგომარეობაში გამტკიცდება თავის თავსაც სულოში ჩაიგდებს და მან შეიძლება შენს კიდევ ესეთ ორმაგწოდოში ჩაგდოს ნუ იქნება ესე რა თქმა უნდა მოდით მადლის შეძენით მადლის მიღებით თავი დავიმდაბლოთ თავი ვიპოვოთ კი არ დავკარგოთ ვიპოვოთ თავი ნაპოვნი ისედაც გვაქვს ქრისტეს ჩვენი თავი და კვლავ ვიპოვოთ და შევისისხლოთ ეს მადლი შევისისხლოთ შევირგოთ დავითიოთ გავზარდოთ ეს მადლი და კიდევ მეტი მოგვეცემა ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი რა ვიდრე გონია და საყვარელ ხალხს ყველას ვისაც სადაც გული მიგვიწდება ვისაც სულიერი ძალა გვაქვს ვისკენაც სულიერი ვექტორი გვაქვს გაუზიაროთ ეს მადლი და სიხარული რათა ერთად ყველანი შეუდგეთ ქრისტეს მიერ ცხოვრებას და ვადიდებთ მამასა და ძესა და წმინდა სასულსა სამებასა ერთასებასა და გამიყოფისა მადლობთ ჩვენს იესო ქრისტეს სიყვარულისა და მამისა და ზიარების შესაძლებლობის იყავთ თქვენ საყვარლებო ყოველთა თქვენთან თანა ამინ